გაჩვენოთ როგორია. Убралот цариели помпула. Магрет ра დაგჭირდება ჩვენი გემრიელი ფუნთუშებისთვის, რომელსაც უკვე 2 დღეა განუწყვეტლი მთხოვენ. ეს რა თქმა უნდა არის შაქარი შამპანურის ჭიქით, თუმცა შეგიძლია ნებისმიერი ჭიქა გამოიყენოთ ამისთვის. მარგარინი, ნახევარი, აი პირდაპირ ასე ხსნი და ასე ვჭრი, რომელსაც გავალყოთ. რძე, რომელიც მე მაგალითად მირჩევნია რომ იყოს ნამდვილი, მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ ეხლა მაქვს ეს რძე, ნამდვილი რძეც მაქვს, ანუ გულისხმობ ძროხის რძეს და ფიქრობ რომ ეს თუ არ გამოვიყენე გაფუჭდება, ამიტომ ამას გავუშვებ ფუნთუშებში. რა თქმა უნდა, აუცილებელი მომენტი ეს არის საფუარი, დაგჭირდება კიდევ მარილი, ვანილინი, ეს არის ჩემი საყვარელი ვანილინი, რომელიც რეალურად მე მიყვარს ყველაზე ძალიან და ყველაზე კარგი სუნი აქვს, მე თუ მკითხავ. და მოკლედ აი ეს არის ის ყველაფერი, რაც ჩვენ დაგჭირდება ფუნთუშების ცომის მოსაზელად, გემრიელი ცომისთვის და ცოტა ზეთი, მცენარეული ზეთი. როცა უკვე ცომი მოიზირება, მე დავდგავ სითბოში და დავფიქრდებით იმაზე, გულსართი გავუკეთოთ, გულსართი არ გავუკეთოთ, თუ როგორი გულსართი გავუკეთოთ. კარგით, მოდით დავიწყოთ. პირველ რიგში ვათბობთ რძეს და ვადნობთ მარგარინს. ნახეთ, მე როგორი მაკრატელი მაქვს. ეს მაკრატელი შევიძინე იმისთვის, რომ ხელი მიიღო იმ საქმიანობას, რის ისწავლაც მინდა და მომწონს. ეს არის კერვა, ანუ შევძლო, დავიწყო კერვა, ჯერ ჩემთვის ძალიან მომწონს და ყოველთვის მინდოდა რომ შემეკერა. საერთოდ მე მგონი ადამიანებს, რომლებსაც კარგად გამოსდით რაც ანუ კულინარია, კარგად გამოსდით ქსოვა, ესე ცოტა ხანია რა აღმოვაჩინე, კარგად გამოსდით ასევე კერვა და ესე ცოტა ხანია აღმოვაჩინე, თუმცა დედა ჩემი კერავდა და კერავდა ძალიან კარგად და მე ეს ვიცი. აქამდე ცალკე ვალღობდი ხოლმე მარგარინს, მაგრამ ახლა მომივიდა წინვალე იდეა, რომელიც იმაში მდგომარეობს, რომ მე მარგარინს პირდაპირ ჩავუშვებ რძესთან და ისე გავალღობ. ეს არის ტიტანის დანა, რომელიც ჩემ შვილებს უყვარს ძალიან. მე მინდა, იცით როგორი დანა, დიდი დანები როა, იმათ რო აქვთ რა ქვია, შეფმზარეულებს დიდი დანა, რომელთაც ყველაფერი ჭრება და ესე რო ჭრიან. აი ასეთი დანა მინდა და თუ იცით რომელი ფირმისაა, კარგი, ან სად იყიდება, მირჩიეთ, ძალიან მადლიერი დაგრჩებით. მოდი ასე დავჭრით ჯერ ცალ-ცალკე და მერე ჩავუშვებ, იმიტომ რომ ფიქრობ უფრო ადვილად გავღვება. ლია მოვიდა დედა ჩემი და ძაღლები ეგებებიან ყოველ ჯერზე, ისე უხარიათ მოსვლა ოჯახის წევრის ან ნაცნობის, თითქოს 1000 წელია. აი ასე დამგვარად ვათბობ რძეს და თან ვალღობ კარაქს. აი ჩვენი რძე ასეთი გახდა, იხსნება თანდათანში კარაქი, პატარავდება, რძე კი თბება. ეხა მალე რძეს გამოვთიშა, დაველოდები კარაქის გაცნობას. იქამდე ამოვაჩემით როჟის. აი ეს. და მზად ვიქნები უკვე. რძეს ვასხამთ ჯამში. ასე. და ურევთ, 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 რომ კარგად გაიხსნას. აი ასე. ვამატებთ შაქარს გემოვნებით. შეგიძლიათ დაამატოთ უფრო მეტი, ან უფრო ნაკლები.
დავჭდები და ვეცდები რომ გავხსნა. შაქარი ამატებთ, ვანილინს, რომლის სუნი ძალიან მიყვარს. ამატებთ მარილს. მარილი საჭიროა იმისთვის, რომ გემო კარგად გაიხსნას. შაქრის გემოც აძლიერებს მარილი. დავამატებთ დროს და კარგად ამოღურებთ, რომ გაიხსნას. თუ არის მაგალითად რამე კოშტები, ბურთულები და ასე შემდეგ, შევეცდებით, რომ გავხსნათ. აი ასე. გონი ასე ჯობია რა, მეც რომ ვჩანდე ასე თუ ისე, და ჩანდეს ეს ყველაფერი, რასაც ვაკეთებ. ხო, ძირითადად მე ყოველთვის ადრე ვაკეთებდი ხოლმე, როცა დავიწყე კულინარია თავიდან, როცა არაფერი არ ვიცოდი და იყო დრო, როცა ბორშის რეცეპტს ვეკითხებოდი წვანილის გამყიდვას ბაზარში, ანუ მაშინ დავიწყე მე ეს ყველაფერი და ისეთი გამოდიოდა ხოლმე საჭმელი, რომ ჩუმად ვხვდიდი, სანამ ვინმე გასინჯავდა. მაგრამ რა თქმა უნდა, დრო გაწისა და მე ყველაფერს სწავლობ. თავიდან ყველაფერს ზუსტად რეცეპტის მიხედვით ვაკეთებდი, წონიდი გრამებში მაქვს სამზარეულო სასწორი, ნუ მით უმეტეს კიდე ჩემი ბულემიური წარსულიდან გამომდინარე. ხო, მაგრამ ახლა უკვე ჩემით შემიძლია აბსოლუტურად თავისუფლად ეს ყველაფერი რომ გავაკეთო მართო და მე სახარი წარმოადგენს უკვე იმას, რომ ანუ თვალის ზომით რომ ხედავ ამას, მე უკვე ვიცი რამდენი რა ჭირდება, რადგან მიჩვეული ვარ. ამიტომ პირდაპირ ვიწყებ ფქვილის ჩამატებას და არასოდეს არ ვაკეთებ ისე, რომ პირდაპირ არასდროს არ ვამატებ, იმიტომ რომ შეიძლება ყოველ ჯერზე სხვადასხვა ოდენობის ფქვილი დაჭირდეს. ამიტომ აი ასე ვაკეთებ. დღეს კვირა, არა, შაბათია, ბავშვები სკოლაში არ არიან და მე შემიძლია რომ გემრიელად დავჭრე და უამრავი ფუნთუშა გავაკეთე, იმიტომ რომ ეხლა ამას ვუყურებ და ვხვდები რომ უამრავი ოდენობის გამომივა და შემიძლია დიდი ექსპერიმენტები ჩავატარო გულსართთან დაკავშირებითაც. და იმედი მაქვს ფქვილი, რაც მაქვს, კიდევ მაქვს იქითაც მეყოფა. საერთოდ მე მიყვარს, როცა ვაკეთებ ხოლმე ბევრს, ანუ არ მიყვარს, როცა რაღაცა არის და არის ისე ცოტა, რომ აი უბრალოდ უნდა გასინჯოს ადამიანმა და მორჩა. მიყვარს ყველაფერი ბევრი, ბავშვობიდან ალბათ მიჩვეული ვარ ამას, არ ვიცი. ან შეიძლება ასეთი ვარ, გულსართსაც ტორტების კეთება რომ დავიწყე თავიდან, ანუ გულსართსაც იმდენს უკეთებდი ხოლმე კრემს, რომ გადმოდიოდა ხოლმე, ანუ რეალურად იყო ძალიან ზედმეტი. იმდენ ზედმეტი ვარ ჭირდებოდა, მაგრამ ყოველთვის იმის მეშინოდა, რომ აი ისეთი არ იყოს ის ტორტი, როგორც მე სადღაც მიჭამია, როცა კრემი არ ქონდა და იყო რეალურად მხოლოდ ცარიელი. კორსიკი. მხოლოდ ცარიელი ბისკვიტი. აი ასე. როგორც გითხარით წინა ვიდეოში, არ მიყვარს, როცა ვზი ვარ და ისე ვაკეთებ, ანუ ეს ჩემთვის ჯერჯერობით მოუხერხებელია. მაგრამ სხვანაირად არ გამოვა ვიდეოს, ამ ვიდეოს გადაღება, ისე რომ მეც ვჩანდე, აი და ვფიქრობ უფრო საინტერესოა, როცა ადამიანი გელაპარაკებოდა ჩანს, არა მხოლოდ მისი ხელები, არა
სახეც. თუმცა, როცა ამ მოძელას ხელით დავიწყებ, აუცილებელი გახდება ჩემი ფეხზე ადგომა. ცომი იწყებ შედარებით გამაგრებას და უკვე ძნელია ამითი მოძელა, მაგრამ ჯერ ხელი რომ ჩავყოში, არ ღირს მიუხედავად ამისა. რომ მაინც არის თხელი, თუმცა ფეხზე ადგომის დრო უკვე მოვიდა. ისეთი სასიამო ნუ და ისეთი სასიამო ხმა აქვს ცომს, როცა ვურებ. თუ გიყვართ ფუნთუშების გაკეთება, თუ აკეთებთ ხოლმე, მე ფუნთუშებთან ახლოს არასდროს არ ყოფილვარ, იქიდან გამომდინარე რომ არ მიყვარდა დიდად ფუნთუშები არასდროს მე თვითონ და ჩემს ბავშვობაში, ჩემს სახლში არც აკეთებდნენ ფუნთუშებს, იმიტომ რომ მე დედა არ მყავდა და ანუ ჩემს ბებიას არ ქონდა იმის დრო რომ ფუნთუშები გაეკეთებინა. მე კი არ ვიცოდი ფუნთუშების გაკეთება და ერთხელ რომ ვცადედა არ გამომივიდა, მას მერე ძალიან რთულად მეჩვენებოდა ეს ამბავი, მაგრამ ახლა ვიცი რომ ეს არის ერთ-ერთი ძალიან ძალიან მარტივი რამ და თავარია უბრალოდ მოინდომო, როგორც ყველაფერში აბსოლუტურად. გუშინ ვუყურე, ფეისბუქზე არის ხოლმე სამოტივაციო ვიდეოები და იქ ვნახე ვიდეო პიტერ გვარი არ მახსოვს, მოკლედ Game of Thrones ვინც უყურებთ, სამეფო კარის თამაშებს, იქ ხომ არის ტირიონ ლანისტერი. ვუყურე მის ინტერვიუს, ასე ვთქვათ. ეს იყო ძალიან მცირე, პატარა ნათარგმნი ქართული ტიტრებით, მე რუსული ტიტრებითაც ნახე. ახლა გადმოგვაქვს ჩვენი ცომი უკვე მაგიდაზე და მაგიდაზე ვმუშაობთ. სკამზე დავყარე და მოკლედ ანუ ის ამბობს რომ თურმე ანუ არ ქონდა სახლი, არ ქონდა საჭმელი, არ ქონდა სამსახური, იმიტომ რომ დამეთანხმებით რომ ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ ადამიანები სამსახურში მიიღების დროს ადამიანის გარეგნობას და ხა წარმოიდგინეთ მისი გარეგნობის მქონე ადამიანისთვის საკმაოდ ძნელი იქნებოდა სამუშაოს პოვნა და როცა იპოვა ეს სამუშაო, პირველად ქონდა იმის საშუალება, რომ ქონოდა ასე ვთქვათ სახლი ექირავა, იმიტომ რომ იქამდე ხანვისთან ცხოვრობდი და ხანვისთანო და ამ პატარა ოთახს ქონდა ფანჯარა, მაგრამ ქონდა ერთი ფანჯარა და რომელიც მე ვერ ვიხედებოდი, იქიდან გამომდინარე რომ უბრალოდ ვერ წუდებოდი იმ ფანჯარასო და 10 წელი ანუ 29 წლამდე ცხოვრობდა ამ ოთახში, ნაქირავებში და ანუ წარმოიდგინეთ რა რთული იყო მისთვის აი ეს ყველაფერი, როცა პირდაპირ მნიშვნელობით შეიძლებოდა დავრჩენილიყავი მშიერიო, ამბობდა და დავრჩი კიდეცო. ბოლოსკენ ვუსვავ ზეთს, ფქვილი გამიძავდა, მეტი არ მაქვს, ცოტა მეტი ჭირდებოდა, მაგრამ არაუშავს, ეხლა მოვძილავთ და მომავა კარგი ცომი. და გადაწყვიტა რომ ემუშავა მხოლოდ მსახიობად, რაც არ უნდა მომხდარიყო და მივიდა იქამდე სადაც არის ახლა. ჩემი აზრით ეს არის ძალიან
დასაფასებელი და ძალიან დიდი ამბავი. ამბავი იმისა, თუ როგორ შეიძლება ადამიანმა აიხდინოს თავის ოცნება, მიაღწიოს იმას, რაც ოცნებობს, რაც უნდა. ნახეთ, როგორ ამოფუნფულდა ჩვენი ცომი. თანაც ეს არ არის მთლიანი, ეს არის მხოლოდ ნახევარი. მოდით ახლა მივცეთ ფუნთუშების ფორმა. ნახეთ, როგორია ცომი, ნახეთ. საოცარი. აი ასე. დავთ და პატარ-პატარა გუნდებად ვაქციოთ. აი დახლობით ამხელებად. ამასობაში ღუმელი აუცილებლად უნდა იყოს ჩართული. ეს ფუნთუშები სრულიად ცარიელი რო იყოს, ესეთიც კი ძალიან გემრიელია. გულსართი რომ არ გავუკეთოთ, მაგრამ მე მაქვს გამზადებული ორნაირი გულსართი და ახლა გაჩვენებ. მოკლედ, მე მაქვს ერთი ხაჭო ტკბილი და მეორე მაქვს ბანანი, ბანანის პიურე. რადგან არ აღმომაჩნდა უკრაოდ სახლში ჯემი ან მურაბა. გადაწყვი და გავაკეთო ასე და ნახოთ რა იქნება. ჩავუდებ გულში, ესე გავაფრთხელებ ცოტათი. და ჩავუდებ, შეიძლება გაკეთდეს სრულეზი კივით. გადავახვიოთ. აი ნახეთ, მაგალითად ასე გაფრთხელდეს. ხელით, ანუ ცომი არის ძალიან დამყოლი, ძალიან კარგი, არ ჭირდება რეალურად ამას არაფერი ისეთი სკაკალკა საფრთხელებელი. ასე გავანაწილოთ. ასე. და გადავახვიოთ. ასე. გამოვა ასეთი რულეჩიკი. შეიძლება დაჟე 200-აც კი გაიჭრას იმხელა. ან შეიძლება გავაკეთოთ უბრალოდ ესე. გულში ჩავუდოთ. აი ასე. და თავი მოვუკრათ. აი ასე. და ნაკერით ქვემოთ დავდოთ. იქნება ფუნფულო ლამაზი კოხტა. დავალაგოთ ახლო ახლოს და გამოვაცხოთ. ახლა იცით რომ ბევრი გულსართი მიყვარს. ეცადეთ რომ ფქვილი არ შეყვეს. ხო. და ახლა კიდევ გავაკეთოთ ბანანიანები. ჩემსულები და მოვსვათ თავზე კვერცხის გული. იმიტომ რომ იყვნენ ლამაზები. ლამაზები და ფუნფულები. აი, ასეთები არიან ჩვენი ფუნთუშები ღუმელში შედებამდე. ახ
ახლა ნახოთ როგორ იქნება. მან ხუმრი და როცა გამოიერთა ქუჩაერთი შალი შაჭყალი, რომელიც უბრალოდ აღარ ჩაეტია. აი ჩვენი სილამაზეებიც გამზადდნენ. აი ასეთები არიან. ახლა უნდა ამოვიყვანოთ აქედან. და-და! გამოცხა ჩვენი ლამაზები. აი ასეთებია. ეს არის გრძელი ხაჭოიანი, რომ გავაკეთეთ. და ზოგი არის, აი ეს მაგალითად, შიგნით მუქი რო ჩანს, ეს არის ბანანიანი. ეს არის ერთი პარტია, უკვე შეჭამეს, დაიტაცეს და ახლა მეორე პარტია კეთდება არის ხუნელში. ახლა გაჩვენებთ, როგორია გულში. რომელი გაჩვენოთ? მოდი ამას გაჩვენებთ და თან გავსინჯო. აი. ასეთია გულში. რა ბულკები დააცხრა? მე მიჭამია ხაჭოს ბულკი ნაყიდი. მაგრამ ასეთი არ მიჭამია. ეს არის საოცარი. და აბა ნახოთ როგორია. და ნახოთ აბა როგორია. როგორია ბანანიანი. აი ხედავთ არ მაწდიან ვიდეოს გადაღებას. აბა. არ მეგონა ბანანიანი თუ მომეწონებოდა. ხო, რომელი ჯობია ესე. მე კითხვა რომელი ჯობია. ჩემთვის ხაჭოიანი. ხო, მეც. მოდი მოგცემ. მოჩემე. მოდი აბა, მოდი. მოდი. მოდი და გინახონ აბა, მოდი. მოდი და გინახონ, ამოდი, ამოდი. მოდი. მოდი აქ. აქ მოდი, ამოდი. მოდი. მოდი და გინახონ, მოდი. მოდი და გინახონ, როგორი მოჭხოვარი ხარ, მოდი. აი, აი, აი. ჩემი მოჭხოვარი. ჩემი მოჭხოვარი. დაიღო. და დამივარ და ერთი ცალი ხო და ესე ეცნენ ორივე გავუყავი. ბანანიანი იყო და წავიდნენ იქ თავის დივანი აქვს მე მოგიყვებით მაგამ ბავშვს და იმ თავის დივანზე დაიდეს ესე თათებში ეჭეს და ჭამდნენ ორივე. ძალიან საყვარლები ყვებ. ეხლა ცხובה პარტია რომელსაც გულში არაფერი არ აქვს. მრგვალი ბულაჩკები. აი ჩვენი ბულაჩკები ამდენი გამოვიდა. ფუმფულები, ლამაზები, კარგები. აი გაჩვენოთ როგორია. უბრალოდ ცარიელი ფუმფულა. გააკეთეთ, მიირთვით, არინანებთ. ეხლა ამოვატრიალებთ და იმედი არ დაიყრება. აი ამდენი ბევრი გამოვიდა, ბევრი. ძალიან ბევრი. თუ მოგეწონა ვიდეო, დალაიქე. თუ მოგწონს ჩემი ვიდეოები, გამოიწერე არხი. თუ მოგწონს ეს რუბრიკა, გამაგებინე. ყველას დიდი მადლობა, ვინც ჩემთან იყო, ვინც ბოლომდე უყურა ვიდეოს. ძალიან მიყვარხართ და დღეები პაკა-პაკა. არ უნახიათ. და მთელი მშვენიერებაც მათი